საშინე ლიცოლი ვაკა სულ ფურთხოდა. ხო და მოკლედ რუსი. რუსი ბოდიში. რა თქმა რუსი ცოლი? გითხრა თვითონ იცი რა სამბოს. აი როგორ თქვა პირდაპირ თეში რომ რა უნებოდნენ ბიჭო სულ რუსებს რუსებს აგინენ ცოლი რა დაკავს რუსი უნდა თქვა რა ბავშვი თუ ბავშვი ძია ვიტ რომელ საათია და და თქვი მე დუშმანის პონა ფაჭერ თქვა მიკედე ასე და ამოდა და გუდის ვიხ და მაიძი არ მინდოდა არ ვარ ჩემი კაცი არა მაიძი ეს ბავშვის მე მომა ბიჭო აგარ გიწევით მაგრამ ხო ცენზურა ხო კაცრი ხო ხო საშინელებ ლექსტემას ვერ გააპარე დაწერა ასე წერ გურული მამინაკვია ვითომ გურული დედა აძინებს ბავშვს ძილის უბღერის სიმღერას და ესე არ წევს და აძინებს ქვია გურული ნანე რომ ასეთი გაიზდები ესეთი გამოხვალ და ყველა სტროფი ერთნაირად თავდება ოიამას ვენაცვალი და ვითომ ოიამ ბავშვს ვენაცვალი და გურული ნანე დაბეშდეს ოიამა იყო გენერალი იაპონიის დაადუღა უზეთ იაპონიის და იმას მიუძღვნა ლექსი ანუ ლექსი არის ოიამაზე გენერალ ოიამაზე ვითომ ხოდა მაგ და რა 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 არა არისო ზეთი ისე ხო მაგრამ მე ძიმერი თქო ნარკოლია რა